15 სექტემბერი 2005 წელი, პირველი ზარი, სხორების კვალი, დღეს უკვე მესმის მე ბოლოს ზარი. 11 წელი, რა სწრაფად გადის, რა სწრაფად გარბის ბავშვობის წლები, აღარ ვართ უკვე ის პატარები, არჩევანს ვაკეთებ ცხოვრების გზაზე და გვინდა მოგივყვეთ ჩვენს ლამაზ კლასზე. შემოდის ქალი ძალიან მკაცრი და ისტორია იშლება თვალწინ. გაჯდა ამაღად, გადაშალა ჟურნალი, ხმამაღლა იძახის. ნიკო, სად არის? გააგრძელე კითხვა, მოიხმო ბედი. უი, იქ სადღა არის? დავტოვებთ კლასში ორივე ერთად. ავთანდით შვილო, მოდით ჩემთან. წავიდა გაქრა ბავშვობის წლები, აღარ დაბრუნდება ის გიჯობები, სკოლის ღმერთებთან რა დაობები, ხუთები, ექვსები, შვიდი და რვები. წავიდა გაქრა ბავშვობის წლები, არ დაბრუნდება ის გიჯობები, სკოლის ღმერთებთან რა დაობები, ხუთები, ექვსები, შვიდი და რვები.